გამარჯობა. ნახოთ, როგორ ხდება cycle render-ის ვიზუალიზაციით მიღებულ გამოსახულებაზე, მაგალითად მანქანის ანთებული ფარების აკაშკაშება. ანუ იგულისხმება ვიზუალიზაციის შემდგომი პროცესი, ანუ როდესაც უკვე გამოსახულება მიღებული გაქვთ. ეხლა რომ ნახოთ ეს აკაშკაშება, ნუ ინგლისურად glows ეძახიან, რაღაც ბზინვარებას ეძახიან. აი, მსგავსი ეფექტი რომ ნახოთ, ამისთვის ავაწყობ აი ესეთ სტილიზებულ მანქანას, დაჩქარებული პროცესით ვანახებ ამ ყველაფერს. დრო არ დავკარგოთ ბევრი. და შემდეგ დავადებ მანათობელ მასალას ფარებს და ვნახოთ, აი როგორ შეიძლება ვიზუალიზაციის შემდეგ აი ამ ფარების აკაშკაშება. ნუ აქ ახლა რაღაც პირობითად ესეთი სტილიზებული ფორმა შევქმენი, რაღაც სარკეები გაუკეთე, საბურავებს ავაწყო, ფარები ფაილი შევინახე, ესეთი ბორბლები დავამზადე, მასალა დავადე და უკვე დამუშავებული ბორბლები გადავაკოპირე. აი ეს ფარებს დავადე მანათობელი მასალა. მანათობელ მასალაზე წინა გაკვეთილებზე, ერთ-ერთ გაკვეთილზე მაქვს ახსნილი, თუ როგორ იქნება, როგორ ედება ზედაპირს. შეგიძლიათ ნახოთ. აჰა, ესეთ ზედაპირი შევქმენი, მასალები დავადე, სიპრიალე მიუთითე, ფონი დავარეგულირე. ახლა რაც შეეხება აი ამ ეფექტს, რაზეც გქონდა საუბარი. ანუ ეს ფარების აკაშკაშება როგორ მოვახდინოთ? Ну, რადგანაც ვიზუალიზაცია უნდა მოხდეს, კამერით გავიხედე. ეს ხედი კამერიდან დავარეგულირე, გავასწორე. კუთხე, ესეთი კუთხე დავაყენოთ. ესე გამოიყურება. ახლა რა ხდება? ცოტა ფონს დავარეგულირებ ისე, რომ აი ეს სიკაშკაშე ფარებს კარგად დაეტყოს. აი რაღაც ესე რო იყოს. აი ესე შეიძლება. так და ხეც გავასწორებ. Так. ხა რა არის საჭირო? რენდერზე გავუშვი. მივიღე ესეთი გამოსახულება. ხა ბოლომდე დარენდერება არ გვინდა, რაც არის არის. და ახლა როგორ მოვახდინოთ აი ამ ფარების აკაშკაშება? გამოსახულება მიღებული. так გადავდივართ აი აქ composite-ing, ალბათ ესე იკითხება. так
ახლა უნდა ჩავურთოთ use nodes აუცილებლად. აი ესეთი ნოდები უნდა დავინახოთ. შემდეგ Shift A-ს დავაჯერთ, გადავალთ ფილტრში და დავუყენებთ glare-ს. აა მე glow თქვი მაშინ, ხო? glare. glow-ს მაგრამ ვატკნა. ესე იგი glare დავაყენეთ. fog color, fog glow მიუთითეთ. აი glow net fog glow და ნახეთ როგორი გამოსახულება გამოვიდა. აი ესეთი. მაგ სიკაშკაშე დაემატა ფარებს. შეგვიძლია გავაძლიეროთ. ესე. სიკაშკაშე და თუ მისაღები იქნება ეს ყველაფერი, შევინახავთ. აი, ეს იყო, ესე თქვაც მინდოდა. მოკლედ, გამოიწერეთ არხი, გისურვებთ. წარმატებებს. ამავე შეხვედრამდე.